ჩვენ დაბრუნდით ეთერში ახამის კომუნიკატორი და როგორც დაგკვირდით ლეგენდარული კაცი დაჩი იჩუაიძე ჩვენი სპეც რეპორტიორი შემოგვიერთდა. მოგესალმებით. გამარჯობა. რა მოგვიმზადეთ დღეს? რა რუბრიკით წარგები მაყურებლის წინაშე და რა რით გაგვახარებთ ხოლმე? დღეს გვექნება თბილისური ლეგენდები კვლავ ერეკლე შონიასთან ერთად, იმიტომ რომ მისი მარაგი ამოუწურავია და ძალიან ვრცელი არქივი აქვს. მაყურებელსაც მოეწონა, როგორც ნახეთ. ნამდვილად, ამიტომ ეს ფიქრობ, რომ ძალიან კარგად განვითარდება სამომავლოდ ეს რუბრიკა და მეტი და მეტი რესპონდენტი ყოლება ამ მიმართულებით. მანამ არ მოვისურვებს ამ მეტეორი. მეტეორი მგონია რომ მაინც მოხდება. კარგი. დღეს ვისაუბრებთ კონკრეტულად მთაწმინდაზე, რა საიდუმლოს მალავს მთაწმინდა. ორი ლოკაცია არის, სადაც ვიყავით მე და ერეკლე. უფრო ცლად, მე მგონი გავიგებთ ამ ყველაფერს რეპორტაჟში. ნახოთ. გთხოვთ, ჩართოთ ფირი. მთაწმინდა რომ თბილისური ისტორიების თანამედროვე და მესაიდუმლეა, ამას უკვე ბევრი ხვდება. თუმცა ისტორიები, რომლებიც ანომალური მოვლენების მკვლევარმა ერეკლე შონიამ მიამბო, ალბათ აქამდე ცოტა მთუიცოდა. ეს ცნობილი ადგილია თბილისში, ესაა გამორთული ძრავი, მედავთ. და საინტერესო ის არის, რომ არის ესეთი ეფექტი, რომ ნივთი თუ მანქანა ადის აღმართში. არის სხვადასხვანაირი მოსაზრება. ერთ-ერთი არის მოსაზრება, რომ აქ არის სრულიად ვიზუალური ეფექტი, თვითონ ნივთი მიგორავს ესე იგი აღმართში. მაგრამ ვიზუალურად ხო ჩანს, რომ მანქანა მიდის აღმართში. მეორე ესეთი მოსაზრებაა, რომ აქ ამ მიდამოებში არის გრავიტაციული ველის, ანუ მიზიდულობის ველის გამრუდება. და ამ გრავიტაციული ველის გამრუდების გამო აღმართში მიექაჩება მანქანა. ერთ-ერთი ღირსშესანიშნაობა იყო ანომალური თბილისის ზონაში. ახლა ჩვენ წავალთ და ნახავთ კიდევ ერთ ადგილს. ახლო-მახლო სადაც ესევე მოხდა ანომალური რაღაც შემთხვევა. ახლა ვით ამ მიდამოებში 80-იანების ბოლო იყო. ხდება ის, რომ ახლო ვით ამ ტერიტორიაზე მოხდა კონტაქტი ჩვენ თანამოქალაქეს შორის და არამიწიერი ცივილიზაციების წარმომადგენლებს შორის. მანქანის ძრავა უცებ გამომერთო. ამ დროს ვიგრძენი, რომ ჩემზე რაღაც უხილავი ველი მოქმედებს, რომელმაც ჩემთვის უცნობი მიმართულებით წამიყვანა. გზა ჩაბნელებული იყო. დაახლოებით 200 მეტრი მექნებოდა გავლილი, რომ ჩემგან მარცხნივ შემაღლებულზე დავინახე ეგრეთ წოდებული მფრინავი თეფში. თეფშიდან 15-20 მეტრზე იდგა 4 ფიგურა. მათი სიმაღლე 2.5-დან 3 მეტრამდე იქნებოდა. ერთ-ერთი მათგანი მომიახლოვდა და შეეცადა ჩემთან კონტაქტის დამყარებას. როგორც მე შევატყე, ჯერ ჩემთვის გაუგება რენაზე ლაპარაკობდა, რომლის ბგერების წყობაც და კილოს ჩემთვის უცნობი იყო. შემდეგ გაუმართავი რუსულით დამიწყო ლაპარაკი. მან მკითხა თუ რამდენი წლის ვიყავი, მე ვუპასუხე. შემდეგ თქვა, რომ ისინი პირველად არ არიან ჩვენთან, რომ კიდევ მოვლენ. აღმოჩნდა, რომ სადაც იჯდა ეს ხომალდი იმ ადგილსაც აღწერდა, ნუ აი ხე. აღმოჩნდა ნავთობის მაგვარი ლაქები. შეაგროვეს გრუნტი, მაშინ შეისწავლეს ეს გრუნტი. აღმოჩნდა ნივთიერება, რომელიც ძალიან წააგავდა ნავთობს თავის შემადგენლობით, ოღონდ იყო გაცილებით სუფთა ვიდრე რეაქტიული ბენზინი. მცირე განსხვავებები ჰქონდა ჩვეულებრივი ნავთობისგან, რომელიც მაშინ არც გამოიყენებოდა არ ჩვენ ტექნიკაში და არც ისეთი ადვილი საპოვნი იყო, ვიდრე რომ ეს მიდამოებში ყოფილიყო დაქცეული, ან თვითონ გრუნტიდან ამოსული. საერთოდ როცა არის ხოლმე ახალი დაჯდომის ადგილი, სადაც ცოტა ხნის წინ მოხდა დაჯდომა, იქ აღინიშნება გრუნტზე და დაწოლა მცენარეულ საფარზე, იქ ხეებზე და უშოთ არის ხოლმე დაჭყვეწილი ხეები, ან გათლილი გვერდებით, ან დამტვრეული ტოტებით. ესეთი ადგილები ბევრი იყო თბილისის მიდამოებში, მაგრამ ნუ წლები თავისა შვება, ვერ ვახერხებ და ამ ადგილების კონსერვაციას, რომ რაღაცნაირად შემინარჩუნოთ და ეს ფაქტები იკარგება.
ასეთი სიუჟეტების მერე აი ეს უჩუმათვალ ხოლმე. არსებობა. მეკა მაშინია რა ბატონი ირაკლიშონია გამოგვეცლება ხელიდან თავის რესურსეთა თალკე გადაცემა შეთავაზებს მე იმიტომ რომ ნამდვილად იყო ამ მიმართულებითაც საკმაოდ კარგი გადაცემა ჰქონდა ამ მიმართულებით მუშაობდა. პრინციპში იმდენად კარგი რესპონდენტია რომ ყოველთვის შეიძლება მასთან ერთად სადღაც და კიდე გაქვს ხო ალბათ მასალა დაგროვილი. ერთი პატარა ისტორია დამჩა რომელსაც ნეთერში არ გავუშვებთ, უბრალოდ დამატებით ბონუსად აიტვირთება ჩვენს Facebook გვერდზე და მაყურებელს ესე შეიძლება რომ ნახოს ავლაბრის გვირაბს უკავშირდება და იქ მოსიარულე ჰუმანოიდს ეს ისტორია. შემდეგ რესპონდენტი ჯერჯერობით არ ვიცი ვინმე ყოლება ამ რუბრიკაში ამ მიმართულებით, თუმცა შემდეგ კვირას როგორც შევპირდი მაყურებელს შევეცდები რომ დავანგრიო ერთი ძალიან დიდი ლეგენდა, რომელიც ჯერ კარგად გამოკვლეული არ არის და რომელიც ძალიან ზედაპირულად შიშის ძარცემს ვიღაც. საზოგადოების ნაწილს. კარგი, დიდი მადლობა.